მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. Როგორ და როდის მოხვდა თავდაცვის სამინისტროში კრემლის გავლენის ქვეშ მყოფი ბიზნესმენი, ვინ და რატომ დანიშნა დავით ხიდაშელი ამ პოსტზე და რატომ მალავდა ხელისუფლება გარეჯის რუკების სკანდალური საქმის მთავარი მონაწილის თავდაცვის უწყებაში ყოფნას. ქართულ ოცნებაში დაბნეულობაა. მთავარი არხის მიერ მოპოვებულ სკანდალურ მასალაზე მართულ პარტიაში არაფერს ამბობენ. Სკანდალური დოკუმენტებით კი ირკვევა, რომ ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე სტრატეგიულ უწყებაში მინისტრის მრჩევლად მუშაობდა დავით ხიდაშელი. Რუსეთში გამდიდრებულ ბიზნესმენს და სანქცირებული ოლიგარქის ვლადიმერ ევტუშენკოვის უახლოესი გარემოცვის წევრ შესაძლოა წვდომა ქონოდა საიდუმლო დოკუმენტებზე, მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოებას ან დაკავშირებულ საბუთებთანაც. Თათია წოწონავა მუშაობს თემაზე და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, თათია. Da, პირველ რიგში საინტერესო იყო ქართული ოცნების განმარტებები, როგორ ახსნიდნენ ისინი ამ გადაწყვეტილებას, თუმცა დღეს მართვალ გუნდში უნდა ითქვას, რომ ძალიან დიდი დაბნეულობაა და მათ არ იციან, როგორ განმარტონ ის დოკუმენტი, რომელიც მთავარმა არხმა ექსკლუზიურად მოიპოვა. ეს ნამდვილად არის სკანდალური დოკუმენტი, სადაც წერია, რომ დავით ხიდაშელი თავდაცვის მინისტრის მრჩეველი იყო. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ დღეს თავდაცვის სამინისტრომ არ უარყო არცერთი ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გავავრცელეთ სიუჟეტში. Შესაბამისად, ეს ნიშნავს ალბათ იმასაც, რომ თავდაცვის სამინისტრო მათ შორის ადასტურებს ინფორმაციას, რომ ირაკლი ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრობის პერიოდში დაინიშნა დავით ხიდაშელი მრჩევლად. შესაბამისად, გამოდის, რომ დაახლოებით 3 წლის განმავლობაში პრორუსი ბიზნესმენი იკავებდა თავდაცვის მინისტრის მრჩევლის თანამდებობას. მართულ გუნდში საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ ხიდაშელთან დაკავშირებით იმ ნაწილზე, რომ მან ჩამოიტანა ქვეყანაში რუკები და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. დანარჩენ კითხვებს ქართულ ოცნებაში არ პასუხობენ, არადა რეალურად არსებობს ძალიან ბევრი კითხვა, ვინაიდან ამ დოკუმენტში, მათ შორის საუბარი არის ხიდაშელის სახალფასო ანაზღაურებაზე. წესით ხიდაშელს უნდა აეღო 1000 ლარი მრჩევლობაში, თუმცა ხიდაშელი ჩვენთან საუბარში პასუხად განმარტავს, რომ მას ერთი თეთრიც კი არ აუღია მთელი ამ წლების განმავლობაში ქართული და ზოგადად სახელმწიფო უწყებებისგან. შესაბამისად, ამხრივად ჩნდება კითხვა, სად მიდიოდა ის სახელფასო ანაზღაურება, რომელიც წესით უნდა აეღო დავით ხიდაშელს. ასევე ოპოზიციაში აქვთ ეჭვები, რომ დავით ხიდაშელს ჰქონდა წვდომა საიდუმლო ინფორმაციასთან, ვინაიდან მრჩეველს აქვს უფლება, მოსილება, რომ ასეთ ინფორმაციას გაეცნოს. შესაბამისად, ოპოზიციაში საუბრობენ იმაზე, რომ დავით ხიდაშელის, ევტუშენკოვის მარჯვენა ხელის და პრორუსი ბიზნესმენის თავდაცვის მინისტრის მრჩევლად დანიშნა, ეს პირდაპირ არის ქვეყნის ღალატი. ასე ღიად როგორ დამიზუსტეთ, ასე ღიად როგორ მაგათ რუსული დროშა და ადამიანები, რომლებიც გარკვეულ ასაკში იმყოფებიან, მათ ბუნებრივად როდესღაც ჰქონდათ რაღაცა კავშირი რუსეთთან. ასაკობრივად შეიძლება ადამიანს ჰქონდეს რაღაცა ძველი მეგობრობა ან ძველი ნაცნობობა. ეხლა თქვენ რა გინდათ, რომ ამოვაშთოთ ეს ამბავი და ამიტომ ადამიანმა არის უნთქოს? დავით ხიდაშელმა არამცთუ ხიფათი შეუქმნა ქვეყანას, არამედ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაუზიარა როგორც ხელისუფლებას და შემდგომ თავისი ხელისუფლებამ საზოგადოებას, რომელმაც ჯერ კიდევ ჰაერში დაკიდა საუკუნოვანი პრობლემა, რომელიც დავით გარეთ შეეხება. ვებხედავთ ხო კითხვა? არ ვიცი, ჯესტი მაგაზ აღარ გიპასუხებ თქვენებას. ხიდაშელმა მოახერხა ის, რომ ის რუკა, საქართველოს გეოგრაფიული რუკა წარადგინა და ინფორმაცია მოიპოვა იმის შესახებ, რომელიც იყო უცნობი ჩვენი მხარისთვის. ამიტომ თუ კი რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში დავით ხიდაშელი იყო მრჩევლად და გარეჯის საკითხებთან დაკავშირებით შესაბამის ინფორმაციას აწვდიდა ქართულ მხარეს, ამაში ცუდი არაფერი არ არის, პირიქით არის ძალიან კარგი. წარმოდგენა არა მაქვს ხიდაშელთან დაკავშირებით. სად დაინიშნა 1000-ლარიანი მრჩევლების, მინისტრების მრჩევლების დანიშნვაში პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას არ იღებს? თუ გიორგი კახარიამ არიცოდა ამის შესახებ არაფერი? საჯარო სამსახურში ძით რამდენი 1000 ლარი არ ჩევე? მაგრამ პრემიერმა არიცის იმის შესახებ, რომ 300,000 კაცის დანიშნა სად და როგორ ხდება? მშევლად დავით ხიდაშელი ნიშნება? წარმოდგენა არ გვაქვს საერთოდ სად დაინიშნა დავით ხიდაშელი. ერთ რამეს მარტივად გეტყვით, თუ ღარიბაშვილმა რუსეთის მოქალაქე თავის რჩევა დანიშნა და ეს რეალური ინფორმაციაა,
ეს არის აი უკიდურესად სულელური გადაწყვეტილება, რაც შეიძლება თავდაცვის მინისტრმა მიიღოს. რამდენად მაღალია რუსული განვლების ინფილტრაცია ქართულ სტრატეგიულ ობიექტებში, ხო, მათ შორის იმ უწყებებში, სადაც შეიძლება იყოს მას ქონოდა ცდომა საიდუმლო ინფორმაციაზე. ამიტომ ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება იმისა, რაც დაიწყო მაგალითად ფარცხალდის სანქციების დროს, როდესაც ვნახეთ, ხო, რომ ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობა ეჭირა პირს, რომელიც FSB-ს დავალებით ქართულ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე რუსულ მავნეზე გავლენა ახდენდა და ახლა უკვე ვხედავთ იმას, რომ თავდაცვის ნატოს ასპირანტი ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი არის ბიზნესმენი, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული კრემლთან, პუტინთან და ყველა სანქცირებულ კომპანიასთან თუ ბიზნესმენთან. აქ უკვე ჩდება კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, როგორ გადის მათ შორის ინფორმაცია ჯარისკაცებზე, მეომრებზე, დაზვერი სამსახურის თანამშრომლებზე, რომლებიც აღმოჩნდა მათ შორის კრემლში და რისი დამანდასტურებელი დოკუმენტები ასევე რუსეთის ფედერაციამ თავად გააუქმა. ეს არის პირდაპირი მაჩვენებელი, რომ ადამიანები, რომელსაც კავშირი აქვს არა მხოლოდ ბიზნეს წრეებთან რუსეთში, არამედ სპეცსამსახურებთან, ინიშნება საქართველოს ხელისუფლების დასტურით საქართველოს თავდაცვის სამინისტროში და ამას არც უარყოფს და საიდუმლოდაც არ ინახავს საქართველოს ხელისუფლება. ეს არის პირდაპირი ძალიან სერიოზული დანაშაულებრივი სქემა, რომელიც ჩაიდინა საქართველოს ხელისუფლებამ, მათ შორის ჩარევა საქართველოსში პირდაპირ რუსული სპეცსამსახურების მხრიდან. საგულისხმო ასევე ის ფაქტიც, რომ სავარაუდოდ, როდესაც დავით ხიდაშელი ინიშნება ამ თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრის პოსტს, მაშინ იკავებდა გიორგი გახარია. ეს არის 2020 წლის წინა საარჩევნო პერიოდი. დღეს, როგორც მოისმინეთ, უკვე გიორგი გახარიას გუნდში ამბობენ, რომ პრემიერ-მინისტრს არ ჰქონდა ინფორმაცია და არც უნდა ჰქონოდა ინფორმაცია, ვინ ინიშნებოდა თავდაცვის მინისტრის მრჩევლად. ყოფილი დიპლომატები კი საგანგაშო დააფასებენ ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილებას, ვინაიდან ქვეყნის დეკლარირებული კურსი არის ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანება და როდესაც ნატოს ასპირანტი ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მრჩევლად რეალურად ინიშნება პრორუსი ბიზნესმენი და სანქცირებული რუსი ოლიგარქის მარჯვენა ხელი, ეს პირდაპირ ნიშნავს ფაქტობრივად ქვეყნის დეკლარირებული კურსიდან გადახვევას და საქართველოს არ არის გამორიცხული, რომ სერიოზული პრობლემები შეექმნა ამის გამო. ეს კიდევ ერთხელ მიუნიშნებს იმაზე, რადგან საუბარია ძალიან ხშირად, ის რუსული გავლენები, ის ადამიანები, რომელიც პირდაპირ უშუალო შეხება აქვთ მაღალი თანამდებობის პირებთან საქართველოს პოლიტიკაზე, საერთო სურათ შეჯდება რუსეთის პოლიტიკის ფაქტიურად თანხვედრაში, ვიდრე ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არიან. ამიტომ მე არ გამიკვირდება თუ ის ესეა, როგორც ჩანს ეს მოკავშირე, დამაკავშირებელი ხედაშელი არის იმ თემებზე, რომელიც შეეხება რუსეთის სტრატეგიულ სამხედრო ინტერესებს. კინიგზა იქნება ეს, კარტოგრაფების თემა იქნება თუ სხვა, და დღევანდელი ხელისუფლება უბრალოდ აი ამ თემით არის დაკავებული, ვიდრე ევროპასთან და ნატოსთან დაახლოებით. როდესაც ამ გადაწყვეტილების პროცესში იღებენ მონაწილეობას ადამიანები, რომელთა რეპუტაცია და ავტორიტეტი არის კითხვის ნიშნის ქვეშ, და ეს არ ეხება კონკრეტულ რომელიმე ერთ ადამიანს, საერთოდ სისტემაზე მაქვს საუბარი, პრინციპზე, მაშინ რა თქმა უნდა იბადება გარკვეული კითხვები, რომელსაც სვამს საზოგადოება, საექსპერტო საზოგადოება მათ შორის, და ამ კითხვებს უნდა პასუხის გაცემა. და ჩვენი მთავარი პრობლემა ის მდგომარეობს, რომ ჩვენი ინსტიტუტები არ არიან დამოუკიდებლები და ძლიერები. დავით ხიდაშელის სახელი და გვარი პირველად საჯარო გახდა 2020 წლის არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდში და პირველად მისი გვარი გახდა საჯარო მასში, როდესაც მან ჩამოიტანა საქართველოში რუკები და ქართული ოცნების ხელისუფლება. ამის შემდგომ უკვე დაიწყო პროპაგანდისტული წინა საარჩევნო კამპანია სახელწოდებით გარეჯის საქართველოა, თუმცა როგორც ჩანს ხიდაშელი არ დაშერდა მხოლოდ ქვეყანაში რუკების ჩამოტანას და მან უკვე ფორმა ის დაინიშნა უკვე ფორმალურ თანამდებობაზეც. მთავარი არხის ინფორმაციით ის 3 წლის განმავლობაში იყო ამ ფორმალურ თანამდებობაზე და ბუნებრივია ამ დროს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რა შეჭირდებოდა ხიდაშელს ეს ფორმალური თანამდებობა პრორუს ბიზნესმენს, თუმცა ქართულ ოცნებაში ამ კითხვაზე, როგორც სხვა კითხვებზე, პასუხი არ აქვს. მადლობა. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში და რა საიდუმლო დოკუმენტებთან ჰქონდა წვდომა პუტინთან დაახლოებულ ბიზნესმენს მთავარი არხის მიერ მოპოვებულ სკანდალურ მასალაზე ამწუთებში საგანგებო განცხადება კეთდება პარტია ლელოში. ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით და მინდა რომ კიდევ ერთხელ ვისაუბროთ იმაზე, რაც გუშინ ნახეთ ჩვენ და მოვისმინეთ ყველამ ერთად ტელეკომპანიამ თავარის ეთერში იმის თაობაზე, რომ თავდაცვის სამინისტროს ოფიციალურად
ჰქონდა გაფორმებული კონტრაქტი დავით ხიდაშელთან მისი რჩევლის თანამდებობაზე მუშაობის თაობაზე. ეს არის შეხსენება ჩვენთვის კიდევ ერთხელ, რატო სჭირდება საქართველოს რუსეთისგან დაცვის აქტის მიღება, რომელიც ლელომ შეიტანა ინიციატივის სახით პარლამენტში და რატო გჭირდება, რაც მთავარია რუსული ხელისუფლების დასრულება შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე. სურ საზოგადოებას შევახსენო, ვინ არის დავით ხიდაშელი. ეს არის ადამიანი, რომლის ბიზნესი იყო პირდაპირ ჩართული სირიისთვის, ჩრდილოეთ კორეისთვის და რუსეთისთვის შეიარაღების მომარაგებაში და მისი ბიზნეს პარტნიორი ბატონი ევტუშენკოვი იქნა სანქცირებული არაერთი დასავლური ქვეყნის მიერ რუსეთის დრონებით აღჭურვაში მონაწილეობის მისაღებად. აი ამ საქართველოს 20 ტერიტორიის 20%-ის ოკუპანტი სახელმწიფოს წარმომადგენელთან გააფორმა თურმე, როგორც თავად დაადასტურა ჯუანშერ ბურჯულაძემ, კონტრაქტი იმაზე, რომ ის ყოფილიყო გაფორმებული როგორც სამინისტროს ოფიციალური მრჩეველი. ეხლა აქ ცალსახად იკვეთება სისხლის სამართლის დანაშაული და შესაბამისად მე დღეს ოფიციალური მოთხოვნით მიუმართავ თავდაცვის სამინისტროს სარგებლობ რა ჩემი უფლებამოსილებით როგორც პარლამენტის წევრი. მოვითხოვ, რომ მე მომაწოდონ ინფორმაცია კონკრეტულად რამდენიმე საკითხზე. პირველი, მაინტერესებს, როდის და რამდენი ხნით გაფორმდა ხიდაშელთან თანამშრომლობაზე კონტრაქტი და მაინტერესებს, გაიარა თუ არა მან უსაფრთხოების შემოწმება, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს მსგავს თანამდებობაზე დასაქმებულმა ნებისმიერმა პირმა. თუ გაიარა უსაფრთხოების შემოწმება, მე მაინტერესებს, რომ გადმომიგზავნონ ასევე დასკვნა უსაფრთხოების შემოწმების. მაინტერესებს ნახო, ვინ მოაწერა ხელი საბუთს, რომელმაც თქვა, რომ უსაფრთხოა ქართული სახელმწიფოსთვის, რომ ბატონ ხიდაშელი დასაქმებულიყო ქვეყნის თავდაცვის უწყებაში და ასევე მაინტერესებს მისი საქმიანობის პირობებში. რა დოკუმენტებზე, რა საბუთებზე, რა შეხვედრებზე ქონდა დაშვება მიღებული ბატონ ხიდაშელს და რა თქმა უნდა საინტერესოა მისი დღევანდელი სტატუსი როგორია. მე ველოდები, რომ ამ ინფორმაციას უმოკლეს ვადებში მივიღებ და შესაბამისად ჩვენ უკვე დავიწყებთ მომზადებას საფუძვლის იმისთვის, რომ დაიწყოს აღიძრა შესაბამისი საქმე იმ სისხლის სამართლის მუხლების თანახმად, რომელიც ჯიჯის ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას. და ძალიან ირონიული იქნება, თუ ბატონი ბურჭულაძე და სხვები აღმოჩნდებიან საბრალდებო სკამზე სწორედ იმ ბრალდებებით, რომლებიც მათ სამარცხვინოდ გამოიყენეს ხანდაზმული და ღვაწმოსილი მეცნიერების წინააღმდეგ, როდესაც სწორედ ხიდაშელის მონაწილეობით ააგორეს სამარცხვინო რუსული პროპაგანდის საქმე, რაც შეეხებოდა დავით გარეჯის ტერიტორიას და ჩვენს საზღვარს. მინდა ყველა მიცოდეს, რომ ლელო ბოლომდე მიადევნებს თვალს ამ საქმეს და უშჯელი არ უნდა დარჩეს ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ქმედება, ვინც არ უნდა იყოს ამაში ჩართული. ჩვენ კი კიდევ ერთხელ უნდა გამოფხიზლდეთ და გავიაზროთ, რომ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე ხელისუფლების შეცვლაზე გადის ქართული სახელმწიფოს მომავალი და ჩვენი ქვეყნის ბედი. ეს იყო სალომე სამადაშვილის საგანგებო განცხადება მთავარის მიერ მოპოვებულ სკანდალურ მასალაზე და ინფორმაციაზე. ლელოს ლიდერი მიმართავს თავდაცვის უწყებას და ითხოვს კონკრეტულ კითხვებზე პასუხს, კერძოდ ვინ და როდის დანიშნა და რატომ დაინიშნა დავით ხიდაშელი თავდაცვის სამინისტროში მრჩევლად, გაიარა თუ არა მან უსაფრთხოების შემოწმება და კონკრეტულად რა დოკუმენტებთან ჰქონდა მას წვდომა. კულტურული ბოლშევიზმი, ასე უწოდებს საქართველოს პრეზიდენტი მის რეზიდენციაში ფოლკლორული ანსამბლისთვის ვიზიტის აკრძალვას. ანსამბლი ფესვები, რომელიც აჭარიდან უნდა ჩამოსულიყო, გზიდან გააბრუნეს და ორბელიანების სასახლეში მისვლის უფლება არ მისცეს. ანსამბლს მონაწილეობა უნდა მიეღო მაღალმთიანი აჭარის ფოლკლორის საღამოში. სალომე ზურაბიშვილი ამ ინციდენტის გამო საზოგადოებას ბოდიშს უხდის. ვისი მითითებით და რატომ გააბრუნეს ანსამბლი უკან აჭარაში და რას ამბობს თავად ფესვების ხელმძღვანელი ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნატალი.
Ansamblis Hamzvaneli, ჩვენთან სატელეფონო საუბარში ადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მას ნამდვილად აუკრძალეს მონაწილეობა მიეღო საქართველოს პრეზიდენტის მიერ დაორგანიზებულ ღონისძიებაში და მან პირდაპირ დირექტივა მიიღო, რომ არ ჩასულიყო თბილისში და გაბრუნებულიყო უკან აჭარაში, როგორც ირკვევა, ანსამბლი უკვე მიემართებოდა თბილისისკენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობისკენ, რა დროსაც მოულოდნელად ფესვების დირექტორს დაუკავშირნენ კულტურის ცენტრიდან და უთხრეს, რომ ანსამბლი გაბრუნებულიყო უკან. ამის საბაბად დაუსახელეს ის ფაქტი, თითქოს ანსამბლმა პროცედურული ტექნიკური საკითხები არ გაიარა და წერილობით ნებართვის ასაღებად არ მიმართა კულტურის ცენტრს, თუმცა ბადრი დარჩიძე, ფესვების ხელმძღვანელი, ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება, ვინაიდან ანსამბლმა ჯერ კიდევ ერთი კვირით ადრე მიმართა წერილობით კულტურის ცენტრს, ამიტომ ის ვერანაირ მოტივებზე ვერ საუბრობს და მისთვის გაუგებარია, რატომ დაბლოკეს მისი ანსამბლი. ქავს რამოდენიმე ხელმძღვანელი ითხრეს სტადიონს დაბრუნდიო და და სად უნდა ყოფილიყო წერილი მოსული? კულტურის ცენტრში, ქუახეში. კულტურის ცენტრიდან დაგიკავშირდნენ? ხო. თქვენ რეალურად მიმართული გქონდათ კულტურის ცენტრისთვის? კი, ერთი კვირით იენა. და მაშინ რანაირად გითხრეს, რომ მომართვა არ მოსულაო და დაბრუნდით უკანა? Თუ გაგზავნილი იყო ეს მიმართვა? შესაბამისი მოთხოვნა თუ მოღო, არ არის პრობლემა და ფაქტურად მე მოვემზადე იმისთვის, რომ გამოსულიყავი ხალხი დამომეტყველა და როცა მოუყვანა მე ეს რომ არ მოსულაოდა. რა ეჭვები გაქვთ თქვენ? Ну, ესები არასარასარი ვიღაცამ შეცრომაში შეიწონა კულტურის ცენტრი. მომხდარის გამო შეშფოთებას ვერ მალავს თავად საქართველოს პრეზიდენტი. საომე ზურაბიშვილმა ამ თემაზე განცხადება გააკეთა და შეიძლება ითქვას, რომ პრეზიდენტს პირდაპირ ისრები მიაქვს ხელისუფლების მისამართით. საქართველოს პრეზიდენტი ამბობს, რომ რთული გამოსათნობი არ არის, ვისი მითითებით არ მივიდნენ ღონისძიებაზე ანსამბლის წევრები და საქართველოს პრეზიდენტი საომე ზურაბიშვილი პირდაპირ ამბობს, რომ ეს ყველაფერი სხვა არაფერია თუ არა ქართული კულტურული ბოლშევიზმი. ძალიან სამწუხარო არის, რომ ის ანსამბლი, რომელიც უნდა ჩამოსულიყო აჭარიდან, ფესვები და რომელიც დღეს ჩვენთან უნდა ყოფილიყო, გზიდან გააბრუნეს, იმიტომ რომ თურმე პრეზიდენტის სასახლეში ნებადართული არ არის აქ მოღვაწეობა. თქვენ თვითონ იფიქრეთ, საიდან მოვიდა მითითება და რას ნიშნავს ეს? თუ ეს არ არის კულტურული ბოლშევიზმი, მე არ ვიცი ამას რა ქვია. სამწუხარო არის და მე მინდა მათ ჩემი სახელით ბოდიში მოახსენო იმისთვის, რომ გზიდან გააბრუნეს ამ ფორმით და მინდა საზოგადოებას ბოდიში მოუხადო იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში დღეს ასეთი რაღაცები შეიძლება ხდებოდეს. ოპოზიცია შეეჭვია რეპარებად, რომ ამ ფაქტის უკან დგას სწორედ საქართველოს ხელისუფლება. ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი მუდმივად თავს ესხმის საომე ზურაბიშვილს, აკნინებს მის როლს და შეურაცხყოფას აყენებს ზოგადად პრეზიდენტის ინსტიტუტს, რადგან ქართული ოცნებისთვის მიუღებელია დღეს პრეზიდენტი მხოლოდ იმის გამო, რომ ის არ ემორჩილება ქართულ ოცნებას და არის დამოუკიდებელი პოლიტიკური ფიგურა. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, მართველი პარტიის დეპუტატებს ამ თემაზე სერიოზულად საუბარი არ სურთ და ისინი ცინიზმით პასუხობენ საომე ზურაბიშვილს. საომე ზურაბიშვილის ქვეყნის ფიქტიური პრეზიდენტის ფანტაზიებზე მე ვერ მოგახსენებთ ვერაფერს. ეს ალბათ მას უნდა თხოვოთ განმარტება მის ფანტაზიებში, ვინ მონაწილეობს და რა მონაწილეობს ამ პროცესებში. რაც შეეხება ბოლშევიზმს, იმაზე მეტი ბოლშევიზმი, რაც საკუთარი ქვეყნის ძირითადი კანონის ასეთ ფერქვეშ გათელვა, მე ნამდვილად ვერ წარმომიდგენია, რასაც წინვალეთ ასრულებს ამ ბოლშევიკურ დავალებას ქალბატონი ზურაბიშვილი. საომე ზურაბიშვილი წარმოადგენდა ნაციონალური მოძრაობის მთავრობას საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში და რაც შეეხება ფესვებს, მოძველებული ინფორმაცია უკვე სუსიდან ისინი ეროვნულ გვარდიაში გადავიდნენ და გვარდიის სარდალს გამოუძახებია ისინი
თავდაცვისათვის. Ნუ აბსურდია რა, აბსურდის თეატრია რა. სისულელეში ნუ ჩავყვებით ერთად. Მორჩა, ხო? ჩავხედავთ რა, ქართული ოცნება უბრალოდ ფსკერის დაბლა ჩადის, როდესაც საქმე ეხება, ასე ვთქვათ, არათუ შევიწროვებას, არამედ ცდელობას, რომ რაღაცნაირად დაამცირონ პრეზიდენტი, რომელიც ну დღეს ვიღაცა ეთახმება მას რაღაცაში თუ არა, მაგრამ დარჩა ერთადერთი არაკონტროლირებადი სახელმწიფო ინსტიტუცია. ბიზინა ივანიშვილს უბრალოდ ძალიან უკვირს, რომ სალომე ზურაბიშვილს რაიმე სახის დამოუკიდებლობა აქვს მისგან და ყველანაირად არის ცდილობს მის დამცირებას. ეს განცხადება ნიშნავს იმას, რომ ოცნება, რომელიც გადასულია ძალაუფლების გახანგრძლივების მოტივით ყველაფრის გაკეთებაზე, ყველანაირი ღირებულების, ყველანაირი ფასეულობის შეწირვაზე, ოღონდ გაიხანგრძლონ ძალაუფლება, ისინი გააკეთებენ ყველაფერს. აი პრეზიდენტის ინსტიტუცია გამოუცხადეს, ნუ ეცადნენ იმპიჩმენტი გამოეცხადათ. შემდეგ შეუზღუდეს თუ მანამდე შეუზღუდეს ყველანაირი უფლებამოსილება. Რაიტო გასაკვირი არ არის მათი ესეთი მოპყრობა სალომე ზურაბიშვილის ინსტიტუტის მიმართ, ანუ უბრალოდ პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ. Ძალიან მნიშვნელოვანი როლი ექნება არჩევნების გარემოს შეფასების ნაწილში. ლუკიანის უწყება ჯერჯერობით დუმს ასევე ამ თემაზე არანაირი განცხადება არ გაუცელებია არც კულტურის ცენტრს შუახევიდან. ჩვენ დილიდან ვცდილობთ დაუკავშირდეთ ამ ცენტრის ხელმძღვანელ პირებს, თუმცა ისინი ჩვენთან კავშირზე არ გამოდიან. საინტერესოა რა გახდა რეალური მიზეზი, რის გამო დაბლოკეს ანსამბლი ფესვები, თუმცა შეგახსენებთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს, რომ კონკრეტულმა პირებმა არ მიიღონ მონაწილეობა სალომე ზურაბიშვილის მიერ დაორგანიზებულ ღონისძიებებში. მადლობა ნატალიას. ნატალი ჯახუტაშვილი იყო. ირაკლი კობახიძის შემდეგ მოსამართლეებს, რომლებიც მზად არიან, ჩააბარონ და გაიარონ კეთილსინდისიერების ტესტი და ემიჯნებიან უზენაეს სასამართლო სახელით გავრცელებულ განცხადებას, მართველი გუნდის წევრები უპირისპირდებიან ისევ პროპაგანდისტული განცხადებებით. ივანიშვილის გუნდში აცხადება, რომ თავად ამ მოსამართლეებს აქვთ კეთილსინდისიერების პრობლემა, რადგან ვიღაცის დავალებებს ასრულებენ. ინო ბალანჩივაძე ჩაგორთვება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში და ის უფრო დეტალურად გვეტყვის, რა განცხადებები კეთდება ამ თემაზე. გისმენინო. ის მოსამართლეები, რომლებიც ეთანხმებიან ვეტინგის სისტემას, ზარმაცობენ, უშნოდ კეკლუცობენ და ასრულებენ ჩვენი პარტნიორების დავალებებს. ეს არის ის განცხადებები, რასაც დღეს ჩვენ ვისმენთ მართველ გუნდში. სხვათა შორის დღეს ჩვენ ვესაუბრეთ ქართული ოცნების დეპუტატებს, რომლებმაც მათ შორის გააკეთეს გუშინ განცხადებები მოსამართლეების პოზიციასთან დაკავშირებით და გუშინ ისინი შედარებით თავშეკავებულები იყვნენ, ამბობდნენ, რომ ყველა ადამიანს აქვს საკუთარი დამოუკიდებელი პოზიცია, თუმცა მას შემდგომ ირაკლი კობახიძემ საქართველოს პრემიერ მინისტრმა გააკეთა განცხადებები, თავს დაესხა მოსამართლეებს, რომ ისინი ზარმაცობენ, არასრულებენ საქმეს ჯეროვნად. ამის შემდგომ უკვე მართველი გუნდი გადავიდა შეტევაზე, ისინი თავს ესხმიან დამოუკიდებელ მოსამართლეებს და მათ შორის უხსენებენ მათ მიერ წარმოებულ საქმეებს, ამბობენ იმას, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება კონკრეტულად მათ საქმიანობასთან დაკავშირებით და სწორედ მათი კეთილსინდისიერება არის გადასამოწმებელი. გარდა ამისა, დღეს ისევ იერიში მიიტანეს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, რომ თითქოს ვიღაცის დავალებებს ასრულებენ ის მოსამართლეები, რომლებიც ამ შემთხვევაში ეთანხმებიან ვეტინგის და კეთილსინდისიერების ტესტის გატარებას მოსამართლეების შემთხვევაში, რასაც პრინციპში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებიც ამბობენ და 9 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ კეთილსინდისიერება მოსამართლეებისა შემოწმებული უნდა იყოს. ოპოზიციისთვის კი ეს მორიგი თავდასხმა და განცხადებები, რომელიც კეთება დღეს მართლ გუნდში, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ოცნება ახლა ისევ ახდენს ევროინტეგრაციის პროცესის საბოტაჟირებას. მოსამართლეს ისე რჩევას მივცემდი, რომ მათაც დაანებონ კეკლუცობას თავი, იმიტომ რომ არც ერთ მოსამართლეს არ აქვს კეთილსინდისიერების შემოწმებასთან დაკავშირებით პრობლემა და შესაბამისად ახლა წინ რომ გამოხტებიან, შეიძლება გელმა შეჭამოს, იმიტომ რომ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რაღაცაში არ არიან მართლაც კეთილსინდისიერები და ხომ იცით როგორ ხდება, ის ადამიანები ხმაურობენ როგორც წესი და ყველაზე მეტად ცდილობენ რაღაცა თავის გამოჩენას, რომელთაც შეიძლება ქუდი ეწოდეთ. ვეტინგის სისტემა არის ადეიშვილიზმი, ადეიშვილის სისტემა. ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსეთს და ახლა ასრულებს რუსულ დავალებას, რომ ჩიხში შევიდა საქართველოსთან ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების გახსნა, ფაქტიურად ღია და დაუფარავ ზეწოლას ახორციელებს იმ მოსამართლეებზე, რომლებიც აღმოჩნდნენ როგორც პროფესიონალები, ასევე
am cuvântul patriotă, bideți cu acest rodiac tu eurogavșiri, ithaus weddings, da, esarigza, am cuvântul Mulobareke va vizita sadzgai batrat kmauda vedingi unda ganhorceldes, vizru aghmachita musamarslev shoris ramdeni megetul sindiseri da gabeduli adamiani da khma amoigo vitarebas ver shetsulis amido ქვეყანაში რეფორმა მათ შორის მართლმსაჯულების და ყველა სხვა მოთხოვნა ევროკავშირის შესრულდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება დასრულდება. Ძალიან ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი, სისტემური ნაბიჯია გადასადგმელი იმისთვის, რომ მართლმსაჯულების სისტემაში რეფორმირება მოხდეს. Მაგალითად, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიმართულებით ფუნდამენტური რეფორმა განსახორციელებელი. Მაგალითად, რა თქმა უნდა, კეთილსინდისერების საკითხი უნდა დადგეს გადამოწმების ქვეშ, როდესაც ეს ეხება არა ყველა მოსამართლეს, მთლიანად მოსამართლეების კორპუსში იქ ძალიან ბევრი კეთილსინდისერი ადამიანები. Არამედ, ვიზეთ, ზუსტად გვაქვს ინფორმაცია, ვინც გადაწყვეტილებების მიმღებია იუსტიციის საბჭოში, უმაღლეს, ასე ვთქვათ, თანამდებობის პირების სასამართლო სისტემაში. Და რა თქმა უნდა, ეს გასაკეთებელია, მაგრამ ამის რესურსი დღეს ხელისუფლებას არ აქვს. Ყველა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ თანხდება იმაზე, რომ საქართველოში სასამართლო სისტემის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის სწორედ კლანური მართლობა და ამ მიმართულებით უნდა იქნას ნაბიჯები გადადგმული, თუმცა როგორც ჩანს, ქართული ოცნება ამ პასუხისმგებლობას ვერ იაზრებს და პირიქით დღეს ისინი თავდასხმის რეჟიმში არიან და მუქარის რეჟიმში იმ მოსამართლეების მიმართ, რომლებმაც გაბედეს და საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს ვეტინგის სისტემასთან დაკავშირებით. Მადლობა ნინო, ეს ნინო ბალანჩივაძე იყო. Განადგურებული მტკიცებულებები და გამოძიების გულგრილობა. 12 წლის ანა იანუშა იტეტეს ბურუსით მოცული გარდაცვალებიდან ერთი წლის შემდეგ ისევ გაურკვეველია, რა ვითარებაში გარდაიცვალა არასრულწლოვანი და რა მოხდა საბედისწერო დღეს დიდ დიღომში. იურისტებმა და ანას დედამ სახალხო დამცველის დასკვნა გაასაჯაროვეს, რომელშიც გამოძიების არაეფექტურობასა და დაუდევრობაზეა საუბარი. Ოჯახი ამბობს, რომ გამოძიების გულგრილობის გამო ყველა მტკიცებულება განადგურდა. Ამ დრომდე არ არის შესწავლილი შემთხვევის ადგილიდან ახლოს მდებარე ვიდეო კამერის ჩანაწერებიც. Კიდევ რა წერია სახალხო დამცველის დასკვნაში, ჟანა აკოფაშვილი გვეტყვის, ის ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ჟანა. Diac, să aflu că damsualist a scunat și pildă pildă în atacul meu. Rom tormete tlis Ana scarda tsoale biscare moa bebi gama uzie pelin tki se bule bebi ki taziane bulia. Ana ia nu șai te teste de da iuri ste biam bobe drum gama uzie ba mam erti tlis canolo ba și ara perica a cătai misus rom am sac meze obiectul și de gidan de carigo. Am sac meze gama uzie ba tavi dan rom ara e pecturat min din ara obda amaze matit kmiti scare moa ba smet colaps rom gama uzie ba plev mar șai s au leșem tkoi sa adgili ara moi rest teritoria zem de bare sa tvotolo cam შანაწერები და ზოგადად ამ საქმეზე გამოძიება იმდენად გვიან დაიწყო, რომ ყველა გამოძიებისთვის საინტერესო და საჭირო ყველა მტკიცებულება მათი თქმით უკვე განადგურებული იყო. 12 წლის ანას დედა გამოძიების პასუხისმგებლობაზე და მათ გულგრილობაზე საუბრობს და საქმეში უცხოელი ექსპერტების ჩართვას ითხოვს. Cifrul suratebis gadidebis shedegad es mogoetsoda sadgats 10 dghis ukan khedavt rom bavs qelze aks miqenebuli qelis areshi aks miqenebuli paralelur chrilobebi basris sagnit ar ikna droulad es nanakhi ra basris sagani iqo ra sheizleba qopiliqo ar moizies es sagani dghemde ar gagzavnila anis tansatsmeli ექსპერტიზაზე არ გაგზავნილა, ასევე ფოტოექსპერტიზაზე ის სურათი, სადაც ბავშვის მარცხენა ხელში ჩანს, ფრჩხილში ჩანს გაჭედილი შავი თმა. სახალხო დამცველმა მოამზადა დასკვნა, პირდაპირ წერია, რომ გამოძიება თავიდანვე მიმდინარეობდა არაეფექტიანად, დროულად არ იქნა ჩატარებული სწორედ ის სათანადო საგამოძიებო მოქმედებები, რის შედეგადაც შესაძლოა გამოძიების პროცესში მოგვეპოვებინა მნიშვნელოვანი მტკიცებულებები და რომელთა ჩაუტარებლობამ ან დაგვიანებით ჩატარებამ შესაძლოა გამოიწვია გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი მტკიცებულებების განადგურება და შესაბამისად საქმის გარემოებების დადგენას შეუშალა ხელი. დღემდე საქმეში ჩართულები არიან მხოლოდ ქართველი ექსპერტები და მხოლოდ ისინი ატარებენ შესაბამის მოქმედებებს. Სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ გამოძიების საწყის ეტაპზე დაშვებული ხარვეზების გამო გამოძიების დაწყებიდან ერთი წლის შემდეგაც გამოძიებას განსაკუთრებული ხელშესახები შედეგებისთვის არ მიუღწევია.
Tormetetli Sanes Ojahi, Mokhtar is Piruali with Rebidan, Saubropsimazarum Gogona Mokluli, Radgan Maschel, Sarashim Ravlo, with Tazianabi Kondami Renebuli, Zustat Ertit Eliokwe, Anna Ianushait at Sakmes, Gamodzeba, Damam Zimabel Garemo, Bashadanil, Ganzrahim Krolobis, Mukhlit Mimdinarov, Tumsa, Amdrom, the Gamodzebas, and Tower, Yajmit and Lidaka Buliarkos. Madloba, Jana, Jana Kopashuli saubrob da pirda pir eterši. Rogor zrdis khelisupleba biurokratiul kharjebs, partia Lelo sajero sektorshi shtadgareshe dasakmebulebs da tsinasaarchevnot administratsiuli resursis zrdaze saubrob. Sababuadzis informatsiit mtavroba umushevrobis shemtsirebas sajero sektorshi dasakmebis gzit stilobs. Misi tkmit khelisuplebas 12 tselia zrdis biurokratebis raodenobas da ver shemoaqs investitsiebi kerzo sektorshi samushao adgilebistvis. Ჩვენ დღეს ვაქვეყნებთ მონაცემებს, სადაც სავალალო მდგომარეობა არის საქართველოში ბიუროკრატიის ზრდასთან მიმართებაში. Მათ კერძო სექტორში ვერ შექმნეს მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები, სამაგიეროდ შტატგარეშე დასაქმების გზით 347 მილიონი ლარით არის გაზრდილი შტატგარეშეთა მომსახურების ანაზღაურების ხარჯები. Ტენდენცია არის საკმაოდ ნათელი და აჩვენებს ქართული ოცნების პრიორიტეტებს, რომ Gaberun ștatebii sajero samsahurși, da asak musakutari natesavebi, da asak musakutari partiuli activi, nat Vladimisarom, kerzu sektorși șeiknas realuri samușeau adgilebi.